ადროს ვერ მიხვდებით. თბილისელები რო ხართ, ისინც ვერ მიხვდებით სადა ვართ ახლა. ეს არის განახლებული ნავთობის ბაზარი. აკეთებულია სტაიანკა, სადაც არახურები ეყარა. იქ არის მეორადობის ევროპული განსაცვლის სავაჭრო ცენტრი. კაი, გაუჭრიათ აქედან გასასვლელი. ახლა იქ აგებენ კიდე ასფალტს. Валяри не будет у вас. Не пасис на налоги. Так? Обойди не вадя, чапу. Мы сейчас ахали. Ой, да тебе марта не. Ეს ახალი რომ ის გახსნეს ეს. ახალია რომ უბრალოდ აი კარები ამის შემდეგ დაწერდა ის ჭერდა. არა, არ ყოფილა გარაფერ. აქ მგონი ის იყო სასადილო იყო თუ რაღაცა აკეთებ. არ ვესლებ, არა. რა ცოტა თი გაჰემოდეს. ვაფშე შეცვლილია. აი ხორცი ზაქი იყო ხოლმე მარტო. გვერდზე. ეხლაც ისე. Thank you.
А где твой нори? Ես հավիս, ես խելնակ էթիատու ես էթիատ, տրու գորա, հա, կարխնուլի, հա, թե ուզեմիս մախի։